3, 2, 1, ვიხილები და მოდივარ, ვინც არ არის დამალული, ჩემი ბრალი არ არის. დიდი ხანია დამალობანა არ გვითამაშია, ამიტომ ვფიქრობ ბავშვები კარგად ვერ დამემალებოდნენ. მან შასზე, მაგიდის ქვეშ არავინაა, იქნებ კიბეების ქვეშ დამემალნენ. აქაც არავინაა. მაგარია, კარგად დავმალულარ, ლეონამ რამდენიმე სანტიმეტრის სიახლოვეზე ჩამიარა. პირველი მცდელობისთვის კარგად დამალულან. ეს საინტერესო ტომარაა. საკმარისია, ნუ მიღუტუნებ. შეჩერდი, შენ წააგე და პირველ ჯარიმას მიიღებ. ეს ნიშნავს, რომ ჩემი პრიზი შემცირდება. სწორედ გამოიცანი. იმედია პირველი მე არ მიპოვე. წუხვარ, შენ პირველი გიპოვე. არ გამიმართლა, შემდეგზე უკეთ დავიმალები. წავედი სხვებიც მოვძებნო, სანამ დრო გავიდა. სერიოზულად? ჩემი მოტყუება ამ კოსტიუმით გადაწყვიტა? ეი, ბობიკ, გამოდი. შენი შენიღბვა გამოაშკარავდა. რომეო, ვიცი რომ შენ ხარ, გამოდი გარეთ. როგორ? ფიქრობდი რომ ჩემი შენიღბვა სრულყოფილი იქნებოდა. მართლა, სასაცილოა. სიბნელეში იმუშავებდა. შესაძლოა, მაგრამ ეხა დილაა და შენ წააგე, შენ მიიღე ჯარიმა. იმედი მაქვს შემდეგ ტურში კარგად დავიმალები. სულ რამდენიმე წუთი დამრჩა, ალისა უნდა ვიპოვო. როგორ დავიღალე აქ დგომით, შემდეგ ჯერზე უფრო კომფორტული თავშესაფარი უნდა ვიპოვო. ჩუმად. მან შასზე ვგრძნობ ალისა სადღაც აქ მემალება. 10 წამი დამრჩა, ალისა სადღაც აქ უნდა იყოს. კარგი, ვნებდები, ალისა, შენ გაიმარჯვე. აი მე აქ ვარ. არ მჯერა რომ ამ ხნის განმავლობაში ჩემს თვალწინ იყავი. ხო, კარგად ვითამაშე. არა? უნდა ვაღიარო რომ ნამდვილად კარგად გამოგივიდა. და დანარჩენები ყველა იპოვე? კი, მხოლოდ შენ ვერ გიპოვე.